სადღაც ერთ კონკრეტულ ადგილას, კონკრეტული ადამიანის თუ ადამიანების მიერ, კონკრეტული აუდიტორიისთვის და კონკრეტული მიზნით იქმნება დეზინფორმაცია, რომელიც შემდეგ საზოგადოებაში ვირუსულად ვრცელდება. 2018 წელს მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მიერ ჩატარებული კვლევის თანახმად, ყალბი ახალი ამბების სოციალურ ქსელში 6-ჯერ უფრო სწრაფად ვრცელდება, ვიდრე რეალური ნამდვილი ინფორმაცია. Ამავე კვლევის მიხედვით ყველაზე სწრაფად და ფართოდ პოლიტიკური ხასიათის დეზინფორმაცია ვრცელდება. Дезинформациястан ბრძოლა დღეს მსოფლიოსთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. რთულია გააკონტროლოს სოციალური მედია მით უმეტეს მაშინ, როცა ინტერნეტს დღეს დედამიწის მოსახლეობის თითქმის 9%-ზე მეტი მოიხმარს. Дезинформациის გავრცელება ჰიბრიდული ომის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რა თქმა უნდა, ხდება როგორც ოფიციალური საინფორმაციო არხებით, სწორედ არასწორი ინფორმაციის მიწოდებით, რომელიც ძალიან ახლოს არის სიმართლესთან და სენსიტიურია. Სოციალური ქსელებით, ასევე აგენტურა მუშაობს, ადამიანებში უბრალოდ ვრცელდება ეს ინფორმაცია და ასევე ძალიან აქტიურად მუშაობს თვითონ სახელმწიფო პროპაგანდა, რომელიც პროპაგანდას და არასწორ ინფორმაციას ისეთ ნაზავს აკეთებს, რომ ადამიანს ეჭვი უჩნდება, რომ მართლა ესე ხო არ არის საქმე, მით უმეტეს ადამიანი, რომელიც ინფორმირებული არ არის ამ თემებზე და მხოლოდ ემოციურად უყურებს ასე თუ ამ თემას. რა მიზანს შეიძლება ემსახურებოდეს დეზინფორმაციის გავრცელება და შეიძლება თუ არა განხილული იქნას ის დადებით კონტექსტში? როგორც ევროპის კომისია განმარტავს, დეზინფორმაცია არის დაზუსტებით ცრუან შეცდომაში შემყვანი ინფორმაცია, რომელიც შექმნილია და ვრცელდება ეკონომიკური მოგებისთვის ან საზოგადოების განზრახ შეცდომაში შეყვანისთვის, რამაც შეიძლება გამოიწვიოს საზოგადოებრივი ზიანი. დეზინფორმაცია საფრთხეს უქმნის დემოკრატიულ პროცესებს, რომლის მიზანიცაა მედიის, სახელმწიფო და დემოკრატიული ინსტიტუციების შერყევა, რაც დემოკრატიისთვის სერიოზული გამოწვევაა. Дезинформация და პროპაგანდა ერთ და იგივე არ არის. პროპაგანდა შეიძლება ძალიან დადებით კონტექსტშიც განვიხილოთ, ანუ როცა რეალურად სახელმწიფოებრივი მიღწევები არის, გასავრცელებელი ინფორმაციული თვალსაზრისით და სახელმწიფო ამ თავის, ასე ვთქვათ, პრომოუშენის გავრცელების და დადებითი ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით, სხვადასხვა მედია საშუალებებით იყენებს ინტენსიურად ამ დადებითი ინფორმაციის გავრცელებას. ამიტომ პროპაგანდა მხოლოდ და მხოლოდ ნეგატიურ კონტექსტში არ უნდა იქნას განხილული. აი დეზინფორმაცია უკვე ეს არის განზრახ ცრუ ინფორმაციის გავრცელება იმისთვის, რომ საზოგადოებაში ან სამიზნე ჯგუფში შეიქმნას ერთგვარი განწყობა, რომელიც ხელს უწყობს საბოლოო ჯამში მისაღები პოლიტიკური ნაბიჯის ან გადაწყვეტილების მიღებას. ისევე როგორც მთელი მსოფლიოსთვის დეზინფორმაციასთან ბრძოლა საქართველოსთვისაც ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ქვეყანაზე თავის გავლენების გაძლიერებას დღითიდღე კიდევ უფრო მეტად ცდილობს. რუსეთის ყველაზე დიდ ინტერესს ქვეყნის საგარეო პოლიტიკური ვექტორი და ევროატლანტიკური მისწრაფებები წარმოადგენს. ასაც რუსეთი აკეთებს ძალიან მიზანმიმართულად კონკრეტული მიზნებისთვის, რომ ფაქტიურად პრინციპი დემოკრატიული მართლობის რუსეთის გარშემო არსებულ ქვეყანაში ეჭვიშქვეს დააყენოს და ის ფასეულობები, რაც არსებობს დემოკრატიულ საზოგადოებაში და არ არის რუსეთისთვის მისაღები, სხვა ქვეყნის მოქალაქეებისთვის, მათ შორის საქართველოს მოქალაქეებისთვის იყოს მიუღებელი და ასევე ინფორმაცია, რომელიც უბრალოდ არასწორად აწვდის ამა თუ იმ ფაქტს სწორედ რუსეთის ინტერესების სასარგებლოდ, რაც საქართველოს ევროატლანტიკურ და ევროპულ ინტეგრაციას ეჭვიშქვეშ აყენებს. დეზინფორმაციასთან ბრძოლა მსოფლიოსთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. 2018 წელს ევროკავშირმა მასთან ბრძოლის მიზნით ყოვლის მომცველი ზომების განხორციელება დაიწყო. 2019 წელს ევროპარლამენტმა შეიმუშავა და მიიღო დეზინფორმაციის წინააღმდეგ ქმედება და ნებაყოფლობითი კოდექსი, რომელსაც ისეთი ტექნოლოგიური გიგანტები აწერენ ხელს, როგორიც არის ფეისბუქი, გუგლი და ტვიტერი. ამის პარალელურად ევროკავშირმა შეიმუშავა 4-პუნქტიანი სამოქმედო გეგმა დეზინფორმაციის წინააღმდეგ, რომელიც ევროკავშირის ინსტიტუციების და წევრი სახელმწიფოების კომპეტენციის გაუმჯობესებას, კოორდინაციისა და ერთობლივი რეაგირების გაძლიერებას, კერძო აქტორების მობილიზაციას და ცნობიერების ამაღლებას ითვალისწინებს. დასავლეთი რამოდენიმე მიდგომას იყენებს და მექანიზმს ინტენსიურს რუსულ დეზინფორმაციასთან საბრძოლველად. პირველ რიგში ეს არის
მუდმივი დევნა საინფორმაციო ველის, ანუ რა მესიჯები ვლინდება და რამდენად, ასე ვთქვათ, ინტენსიურობით ეს მესიჯები სხვადასხვა მიმართულებით რა პარალელურ რეჟიმში სხვადასხვა რუსული თუ ადგილობრივი ორგანიზაციების მიერ ხდება ამ მესიჯების სინქრონში გავრცელება. მეორე მუდმივად შეხსენება მასობრივი მედია საშუალებებისთვის შეხსენება რომ ეს მესიჯები არის ამ ეტაპზე პრიორიტეტული მიმდინარე რუსულ დეზინფორმაციაში და პროპაგანდისტულ კამპანიაში. მესამე მიდგომა, ეს არის უკვე ინსტიტუციური მიდგომა, როცა დასავლური ერთიანი პოლიტიკის გამტარებელი ორგანიზაციები, როგორც არის ევროკავშირი, ნატო, ანუ ამ ინსტიტუციურ ჩარჩოებში ისინი აყალიბებენ ძალიან ერთიან უცხებად შორის მკვეთრად ჩამოყალიბებულ და სტრუქტურირებულ ორგანოს, რომელსაც პირდაპირ ევალება მონიტორინგი ამ დეზინფორმაციის. დღევანდელი რეალობა ასეთია. საინფორმაციო მანიპულაციებით მიზანმიმართული დეზინფორმაციის მსხვერპლი შესაძლოა გახდეს თითეული ჩვენგანი. დროსთან ერთად უფრო და უფრო უკონტროლო ხდება სოციალური მედია. როგორ შეიძლება შევუშალოთ ხელი დეზინფორმაციის გავრცელებას იმ ფონზე, როცა მსოფლიოში სოციალური ქსელების პოპულარობა დღითი დღე იზრდება? დეზინფორმაციისთვის და პროპაგანდისთვის მთავარი არის, რომ ამ ინფორმაციას ავრცელებდეს ადგილობრივი წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში ეს ცრუ ინფორმაცია იძენს გაცილებით მაღალი დამაჯერებლობის ხარისხს, ვიდრე თქვა იგივე ინფორმაცია, რომ ვრცელდებოდეს თქვა რუსული ან თუნდაც თქვა რუსეთთან ასოცირებული არაქართული წყაროების მიერ. ამიტომ განსაკუთრებით ყურადღებით უნდა შევხედოთ იმ წყაროებს, იმ ეგრეთ წოდებულ ქართულ წყაროებს, რომლებიც ამ მესიჯებს ავრცელებენ, რომლებიც რეალურად არის მარტივი პროპაგანდა და ცრუ ინფორმაციის გავრცელება. დეზინფორმაციის საშუალებით ჩამოყალიბებულ მითებთან ბრძოლა ყოველთვის პრობლემურია. განსაკუთრებული სიფრთხილის გარეშე არასწორი მეთოდოლოგიით მასთან დაპირისპირება ყველა შემთხვევაში უკუ ეფექტს იძლევა, რის შედეგადაც მცდარი ინფორმაცია საზოგადოებისთვის კიდევ უფრო დამაჯერებელი ხდება. დეზინფორმაციასთან ბრძოლისთვის მნიშვნელოვანია დავიცვათ სამი ძირითადი პრინციპი. ამბის თხრობისას ძირითადი აქცენტი უნდა გაკეთდეს ჭეშმარიტ ფაქტზე და არა ცრუ ინფორმაციაზე. ნებისმიერი დეზინფორმაციული ტიპის განცხადებას წინ უნდა უსწრებდეს განსაკუთრებული მინიშნება, რომ მასში გამოთქმული მოსაზრება არის ცრუ. ასევე ყურადღება უნდა გამახვილდეს ალტერნატიულ ფაქტზე, რომლებიც გამოკვეთენ, თუ ვის, რატომ და რისთვის აწყობდა აღნიშნული დეზინფორმაციის გავრცელება.